მოგესალმებით მეგობრებო, ალაზანზე მივდივართ ისევ და ისევ, მეგობრებთან ერთად დავიჭერთ თუ არა ვიდეოში ნახავთ. წავედით ჭიების მოსაპოვებლად. რო წამოვედით გზაზე ისეთი წვიმა იყო, რომ ვერ გონა აქაც წვიმა იქნებოდა, მაგრამ სამწუხაროდ აქ არ წვიმია საერთოდ. ვფიქრობთ ძალიან შესანიშნავი დრო იქნება ახლა იმისა, რომ კარგად დავიჭეროთ აქ თევზი. წამოსვლისას ცოტა გადავიფიქრეთ, წამოსვლა რადგან ძალიან წვიმდა. მაგრამ მაინც არ შევუშინდით და წამოვედით სათევზაოდ. სადაც ჭია მოიპოვება უფრო მეტად, ადგილმდებარეობა ვიცი. უნდა მოვაგროვო და დავიწყოთ თევზაობა. ცოტა ისეთი ადგილებია გასავლელი. უნდა გაწვე გამოძვრე. სხვანაირად არ გავა. მივედი, როგორც იქნა, აქ მოიპოვება ბევრი მწვანე ჭია და შევდგებით საქმეს. რაც შეიძლება მეტი მწვანე ჭია მოვაგროვოთ. აი, უკვე დაიწყო ჭიების მოპოვება. უკვე ერთი ჩანს. ერთი გამატივი აქ ყველაზე ბევრი იპოვება ჭია. არ იპოვლობ ძალიან. მოვაგროვე უცბად. მოვიყავი წამოსული. მალე წაში. ჭიები. და არ იპოვება ძალიან ძნელია ხოლმე ზაფხულში ამ ჭიების პოვნა. ძალიან მიწევს ხოლმე ამოთხრა ღრმად და მაშინ პოულობ ხოლმე. ოკეი. ძალიან ისე მალე იმალებიან ხოლმე, სხვათა შორის არაჩანს. თუ ძალიან არ დააკვირდი, შეიძლება ვერ იპოვა. ღამე ბევრჯერ ყოფილა, ვერ მიპოვია. იმიტომ შუქზე არაჩანს ხოლმე, ფანრის. დავბრუნდით ახლა და დავიწყებთ თევზების ჭერას. და შემდეგ ნახეთ ვიდეოში. თევზიან ნათოული. თელამაზია მთები. გამზადებული გვაქვს ანკესები. ველოდებით შედეგს. ზოგი თევზი აქტიურია, ჭია შეგვიჭამეს. სამწუხაროდ უკვე 4ჯერ შევცვალე ჭია და ანუ შეჭამს და მიდის. ვერ ვიჭერთ რა და იქნება დავიჭიროთ. მცდელობა არის იყო. დიდი ალბათობა არის დაჭერის. დაიჭირე? შეუჭამა. და შეჭამეს ბიჭო. შეუჭამა. როგორ უკეთებს ჭიას? უკვე დავიღალე შეცვლით და შენ შეცვალე თქო უთხარი. სონიაკ. აღარ გურგინდა. კაია? კარგია.
ჭიას როგორ უკეთებ გაჩვენებთ ახლა. რადგან შეიძლება თქვენც იცოდეთ კიდევაც, რადგან ყველას თავისი სტილი აქვს. ანუ მე უკეთებ ხოლმე აი ესეთი სტილით. ზემოდან ვიწყებ ხოლმე, აი ესეთნაირად. შემდეგ გავუკეთებ ხოლმე აი ესე. ესეთნაირად. და პატარა წვერს ვაჩვენებ ზემოთ, აი ესეთნაირად. აი ეს არის, ტოკავს ესე კარგად და აქტიურია კიდევაც. რადგან კუდს იქნევს. არის ხოლმე წრიულად ატრიალებენ ხოლმე ეს გველისებურად ამ ზეთი. ეს უფრო მარტივი მეთოდია ჩემთვის და უფრო ეფექტურია კიდევაც. ისე იგი პირველ რიგში გაჩვენებთ თუ როგორ მაქვს გაკეთებული. ტყვია მაქვს, შემდეგ ფიქსატორი მაქვს გაკეთებული, იმიტომ რომ ტყვია როცა ეჯახება შეიძლება გაწვითოს და გააფუჭოს ეს ადგილი. აი ესეთნაირად. აქ ამასავე ჩამკეტი არის სპეციალური ესეთნაირად და ორი ცალის რაღაც მაქვს მოგონიო არ ჩაიხლათოს ტრიალის დროს. აი მეგობრებო დავიჭირეთ შვენიერი ზომა, შვენიერი. აი ასეთია ზომით. ობა შევამოწმოთ ახლა ჩვენი ანკესი. რა მდგომარეობაშია დიდი ხანია უკვე. არ მინახია. სავარაუდოდ ნაჭამი ექნება. და რა თქმა უნდა შეჭმული აქვს. აი კიდევ ერთი დავიჭირეთ. შესანიშნავი ზომა არის ესეც. ნახეთ. აი ეს უფრო დიდი არის ზომით. როგორც ჩანს. ჩარტყმა იყო. მგონი დავიჭირეთ კიდევაც. შესანიშნავი. მეც დავიჭირე. აი ესეთი ზომის შვენიერი. ვაი გაჩიტი, კარგი. დაამშვიდი გენაცვალე. გაება მეგობრებო. გაება ამაშიც. დავიჭირეთ. გორჩანს. გამიშვა. ხელაზე იყო. ორივე შეჭამა. აბა, როგორი შეგრძნება? პირველად თევზაო და პირველად დაიჭირე. როგორი შტაბეჭილება დაგჭამა? კარგია? დავიჭირე მეგობრებო. ჭიები გაგვითავდა და ხელახლა მოვედით ჭიების მოსაპოვებლად. ცოტა დაგვიღამდა აქ, მაგრამ არ ვეშვებით. მაინც თევზაობთ, ველოდებით. დღეს არც თუ ისე კარგი შედეგი გვაქვს. არ ველოდით მაინც. აბა კიდე დაიჭირე? რამდენჯერ შევიჭამე ჭიები და ბოლოს კიო. გამოვიდა. აიმე. ორი ერთდროულად. მეგობრებო, ორი ცალ ჭიები ზერიან წასულები და ჩემი ძმა რომ მოგაგიშდება. ერთი გაგვექცა. მოგიყვება როგორ გაგექცა. მადლობა მე. კარჩო ხვებს თავი მიარტყარა და მოგვისაღამოვდა და გაჩერდა აქტიურობა. მაგრამ მაინც არ ვეშვებით და ველოდებით. აი მე ჩარტყმა ქონდა სერიოზული. დავიჭირეთ. აი მეგობრებო. დავიჭირეთ. ძალიან დიდი თანაც მეგობრებო ძალიან დიდი თევზი დავჭირეთ თან აი ესეთი შესანიშნავი ზომის აი კარგად ჩანს ვიდეოში ესე დავასრულეთ დღევანდელი თევზაობა რადგან აღარა ჩანს და აზრი აღარ აქვს და უნდა წავიდეთ კიდე დავიჭირეთ? შესანიშნავი, მოკლედ ვიქნებით მაშინ. შესანიშნავი. ამ საღამოს ფეიქობ? აჰა. მე ჭიაყელები დავიჭირე. შვენიერი ზომა.
დავასრულეთ მეგობრებო, შემდეგ ვიდეოში შევხვდებით. თხოვნა იქნება დაალაიქოთ და გამოიწეროთ არხი, რადგან უფრო мотивация მომეცეს და უფრო ხშირად გადავიღო ასეთი სტილის ვიდეოები.